დეფიბრილატორი არის სამედიცინო მოწყობილობა, რომელზეც თამამად და პირდაპირი მნიშვნელობით შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია. ბოლო რამდენიმე თვე აჭარის მოსახლეობას კლინიკა BMC დეფიბრილატორის იმპლანტაციის სრულ სერვის თავაზობს. ის მათთვისაა, ვისაც გულის უკმარისობა აქვს და უეც არის სიკვდილის მაღალი რისკის მატარებელია. იმპლანტი ადამიანს სწორედ ამ რისკის განაცხოვს. ვრცლად სიუჟეტიდან გაიგებთ. BMC-ის არითმოლოგიის სამსახური კლინიკაში მუდმივად დატვირთულია. ახლა ექიმი არითმოლოგი კონსულტაციას მორიგ პაციენტს უწევს. იგი ექიმთან საკმაოდ ხშირი და საშიში ჩივილით გულის უკმარისობით მივიდა. პაციენტს უეც არის სიკვდილის მაღალი რისკი აქვს. როცა გულის უკმარისობის მქონე პაციენტებს აღენიშნებათ დაბალი განდევნის ფრაქცია, ანუ გაუარესებული გულის კუმშვადობა, საჭიროებენ დეფიბრილატორის იმპლანტაციას. დეფიბრილატორი ეს მაღალტექნოლოგიური მოწყობილობა, რომელსაც შეუძლია სიცოცხლისთვის საშიში არითმების აღმოჩენა და მათი მყისიერი გაჩერება. მისი გამოყენება პრევენციული ხასიათისაა. აპარატის იმპლანტაციას ძირითადად ორ შემთხვევაში მიმართავენ. როდესაც გულის კუმშვადობა მნიშვნელოვნად არის დაქვეითებული, განდევნის ფრაქცია 35% და უფრო დაბალია. ასეთ პაციენტებს აქვთ მაღალი რისკი, რომ სიცოცხლისთვის საშიში არითმია დაემართოთ და მეორე. როდესაც სიცოცხლისთვის საშიში არითმია უკვე მოხდა და პაციენტი სასწაულებრივად გადაურჩა სიკვდილს. დეფიბრილატორი სამი სახისაა: ერთკამერიანი, ორკამერიანი და სამკამერიანი. სამკამერიან დეფიბრილატორს სიცოცხლისთვის საშიში არითმების საწინააღმდეგო მოქმედების გარდა გააჩნია გულის უკმარისობის სამკურნალო თვისებებიც. მის იმპლანტაციის შემდგომ 10-დან 7 პაციენტს გულის უკმარისობის მოვლენები მნიშვნელოვნად უმცირდება ან აღარ აქვს. დეფიბრილატორის იმპლანტაცია ხდება ადგილობრივი გაყუჩებით, ეგრეთ წოდებული ნარკოზის გარეშე, მცირე 5-6 სანტიმეტრიანი განაკვეთით. პროცედურა გრძელდება დაახლოებით 1-2 საათს. შესაბამისად, რეაბილიტაციის პერიოდი მკვეთრად ხანმოკლეა და პაციენტი მეორე დღეს საკუთარი ფეხით ტოვებს კლინიკას. პაციენტებს, რომლებსაც ემართებათ ეს სიცოცხლისთვის საშიში არითმიები, ეს აპარატები ამოიცნობენ ამ არითმიებს და აჩერებენ ან ელექტროლიტის სტიმულის საშუალებით, იმპულსების საშუალებით, რომელიც პაციენტმა შეიძლება ვერც იგრძნოს, ან უკიდურეს შემთხვევაში ელექტროლიტის შოკის სახით, რომელიც რა თქმა უნდა პაციენტისთვის დისკომფორტულია, მაგრამ თითოეული ელექტროლიტის შოკი ნიშნავს გადარჩენილ სიცოცხლეს. სამკამერიანი იმპლანტის შემთხვევაში აქ არსებობენ პაციენტები, ჩვენს გვყავს რა თქმა უნდა ეგეთი პაციენტები, რომ ამ აპარატის იმპლანტაციის შემდგომ გულის კუმშვადობა რამის დომის ფარგლებში დაბრუნებულა და პაციენტებს საერთოდ აღარ აღენიშნებათ გულის უკმარისობის ნიშნები. დეფიბრილატორების ელემენტის სიცოცხლის ხანგრძლივობა 5-დან 10 წლამდეა, შემდგომ იცვლება მხოლოდ ელემენტი. როგორც ექიმი არითმოლოგი ამბობს, არსებობს სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ამ ძვირადღირებულ აპარატს თითქმის სრულად უფინანსებს საქართველოს მოქალაქეებს. პირველი ორი დეფიბრილატორი ერთკამერიანი და ორკამერიანი შედარებით პროცედურა ხანმოკლეა, ძირითადად ადგილობრივი ანესთეზიით კეთდება და 1 საათი, 1.5 საათი გრძელდება სადღაც პროცედურა. პატარა განაკვეთი კეთდება კერდის წინა ზედაპირზე, მარცხნივ ან მარჯვნივ, უშუალოდ ლავიწის ძვლის ქვემოთ და როგორც წესი ზოგად ნარკოზს არ საჭიროებს. რეაბილიტაციის პერიოდი არის ხანმოკლე და პაციენტი როგორც წესი მეორე დღეს ეწერება ბინაზე. იგივეა რესინქრონიზატორის შემთხვევაში, უბრალოდ პროცედურის ხანგრძლივობა შედარებით მეტია, ამიტომ აქ 3 ელექტროდის იმპლანტაცია ხორციელდება პროცედურაზე. და ისევ, ვის სჭირდება, რატომ და როდის დეფიბრილატორი? იმპლანტის საჭიროების მქონე პაციენტების 70% აქვს გულის იშემიური დაავადება, 10% სხვადასხვა კარდიომიოპათიები, ასევე 10% გულის ელექტრული არხების პათოლოგიები, ხოლო დარჩენილ 10% აქვს ჯანმრთელობის სხვა პრობლემები. აპარატი კარგია, კაი ხარხისხის არის, მაგრამ მნიშვნელოვანია გუნდი, რომელიც მუშაობს ამ პროცედურაზე და თუ სადკეთდება პროცედურა. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 2 მაღალტექნოლოგიური თანამედროვე აღჭურვილი ლაბორატორია, ანუ ჩვენ ყველანაირი რისკები დაზღვეული გვაქვს. ყველაფერი ხდება და თუ ერთი ლაბორატორია მწყობრიდან გამოვა, მეორე ყოველთვის ღარტყოფნაშია და პაციენტი ყველანაირად დაზღვეულია ჩვენთან ამ პროცედურის ჩატარების დროს. არანაირი რისკი და საფრთხე და გაუთვალისწინებელი სიტუაცია არ არსებობს.
ჩვენი კლინიკის ფარგლებში. ალბათ ყველა პაციენტს გაუჩნდება კითხვა, თუ რატომ ჩავიყენა უნდა ეს აპარატი, ეს ხომ მარტო პრევენციაა და შეიძლება არც არასდროს არ დამემართოს მსგავსი არითმია და შესაბამისად შეიძლება შენ სიცოცხლეს საფრთხეს სრულიად არ ემუქრება. მაგრამ ეს ასე არ არის, არსებობს ბევრი სტატისტიკა, სადაც მსგავს პაციენტებში, ვისაც გულისუკმარისობიან პაციენტებში, ვისაც დეფიბრილატორი აქვს იმპლანტირებული, გადარჩენის სიცოცხლის ხანგრძლივობა გაცილებით მეტია, ვიდრე პაციენტებში, ვისაც არ აქვს იმპლანტირებული დეფიბრილატორი. მე ჩემი გამოცდილებიდან და ზოგადად ნებისმიერი ამერიკული თუ ევროპული არითმოლოგთა საზოგადოება თუ კარდიოლოგთა საზოგადოება ნებისმიერი სრულყოფილი კვლევებით, კვლევებზე დაყრდნობით ურჩევდა პაციენტებს, რომ თუ არსებობს ეს კონკრეტული სამედიცინო ჩვენება, ნამდვილად მოხდეს ამ აპარატის იმპლანტირება, იმიტომ რომ თქვენ რეალური რისკი გაქვთ და რეალურად გემუქრებათ ეს საფრთხე, ეს აპარატი კი ნამდვილად დაგიცავთ და დაგაზღვეთ მსგავსი ტიპის არითმიებისგან და შესაბამისად გაჩუქებთ სიცოცხლეს. ეს მცირე ზომის იმპლანტი ორგანიზმში შემდეგნაირად მუშაობს. მასში არსებული კომპიუტერული ნაწილი, რომელსაც ინფორმაციას აწუდებს გულზე მიმაგრებული ელექტროდები, გულის რიტმის დარღვევისას იწყებს რეაგირებას, რათა დარეგულირდეს თქვენი გულის ცემა და შეინარჩუნოთ სიცოცხლე. სრულად გამართულ სერვისს BMC-ის არითმოლოგიის სამსახური 24/7-ზე გთავაზობთ.